ოცდაწელზე მეტია ვმუშაობ. ვემსახურები მთლიან სოფელს, მაგრამ დიდია სოფელი. Ne, ალბათ თქვენ გეცოდინენ და დაბლა ქვაცხელას ვეძახით ის სოფელი. Ამის იქეთკენ იმ ჩემს სახლის იქეთკენ კიდე სოფელია, პატარა სოფელი ქუნცა. Და თვითონ ეს სოფელიც დიდათ არის გაშლილი. Da ასე მარტო ვარ მე ზამთარი ზაფხული ხან ფეხით ხან ჩემი მაშინით დავდივარ ისევ ჩემი სახსრებით და აი გაზაფხულის პერიოდიდან უფრო გაზაფხული იყო გახსნ რომ ის თქვენი რო აქ ეზოში ყვავილები რამეც დავრგე ისეთი ლამაზი იყო რომ ახლა აღარ არის ისეთი და აი რასაც ხედავთ ეს არის რით არის აღჭურვილი სამი გატეხილი სკამი და ესეც ჩემიდან მაქვს გადმოტანილი ეს ისე ძველი ამბულატორიის მაგი და ისე ძველი ძველი იქეთკენ იყო იმისი მაგი და არის მედიკამენტებს ჩემი სახსრებით ვყიდულ პირველ დახმარების მედიკამენტებს რო ვიღაცა მოვა წნევის გაზომვა უნდა ვთქვა თუ მაღალია აქვს წნევა მივცემ წნევის დამწევეს მაქვს ტკივილ გამაყუჩებელი თავისა და ესეთი რაც პირველი დახმარება ბინტი ბამბა და ესეთი რაღაცები მაქვს შემოვიტანთ ამბობენ მაგრამ არ ჩანს შემოტანა.